ჩემო საყვარელო ხალხო, მინდა ამ პანწით ერთი სადღეგრძელო შევსვა. ჩვენი ღვიძლი ჩვენ ხალხს ეკუთვნის, ჩვენი ნაღველი ჩვენს ქვეყანას, ხოლო სული ბატონ ბიზინას. გაგვიმარჯოს, წავიდა! Tapes with the Dilidan, press it a little ignidan, what's the winnable on maps, papa rashali. Eris pulit sukadebi, garedan da shignidan, halchiki prosim shilshida, a cherdi accentage. Tapes with the shwadridan, sets clubs rush web bilidan, rasodnia amor nahadajas, magidas mi ujdebi. სვანეთის ბიუჯეტით ბადღეგრძელებ იმერეთს და რაჭას. ღამე ზუსტად ასეა, სუპრახვალი წავსეა, ძმებორად ომხედავ ღონემი ღდის. ნარდები მიატოვე, ყველაფერი გაწოვე, საქართველოს ბიუჯეტი ღდის. ხალხო, თქვენ შემოგევლეთ გენაცვალეთ ჯიგარში. მოდით, ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს. მართალია, ამ ქვეყანას არაფერი არ ეშველება, მაგრამ ჩვენ ხო გვეშველა. ხოდა, ამიტომ საქართველოს გაუმარჯოს, გენაცვალეთ, წავიდა! მიყვარს სმა და მიყვარს ჭამა, დღეს ხომ ჩვენთვის ღამადება. ჩვენ ვჭამოთ და ეს ქვეყანა მისით ერთიანადება. ტრედებით და დათვის ტოლმა ფაშევანგის ყურები, შებოლილი პანდას კანჭი არქტიკული ტურები. ამდენ ჭამას, ამდენ სამა, ხალხის თვისე გაუზე. ვალებას ჯობია, ჩვენ გაგვისკდეს მუცელი. ჩვენ შემოგევლეთ, ვიჭებო გენაცვალეთ. მოდით, ამ ყანწით იმ კაცს გაუმარჯოს, რომელსაც გუშინ არავინ არ იცნობდა და დღესაც არავინ არ იცნობს. მოდით, ჩვენს პრემიერ მინისტრს მამუკა ბახ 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 ბახტაძეს გაუმარჯოს, წავიდა! ქვეყნად ერთი ბახტაძეა, ერთადერთი ცის ქვეშეთში, თავიდან პატარა იყო, დაიკუნთა იმერეთში. ბიძინა ხომ ულვაშო, ხუსეინის ადამია, სად ნახულობს ამდენ უცნობ უსაყვარლეს ადამიანს. ბახი ბახი ბახტაძე ამშვენება და ლაზათი, ბუქნი და აჯიმანია გაგეთა ასათი. კეკეკეკე არ დამიწყო, ვინ არისო მამუკა? ბიძომ ბრძანა, მომრჩეთ ბაზარს და შიუნდა დავუკრა. შემოგევლეთ, თქვენი ჭირიმე, ჩემო კარგო ხალხო. შეიძლება ხალხი ვერ ხედავს ჩვენს გაკეთებულ საქმეს, მაგრამ ბიძინა მაღალია და ის ხედავს ყველაფერს. ბიძინას დიდება, ჩვენ მშვიდობა. გაუმარჯოს, დავიდა! ცეცხლი ჯანში, გეგმა თავში, მიჭი ფულის ჭამისა. უკვე დღეს გაქვს დაგეგმილი რაწაკულიტო გაისად. უთენია სტაბილოს წელს და აცხრები ჯიქივი. მერე შენს ხალხს დაერევი ძველი კარმანში კივით. გაგიმარჯოს ტიკო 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 ფულისა, ჩვენო ბიზო მალა მოხარკულისა.
მოცხალებით გადმოგხედე ჩვენი სექტისავტორო სიარება როდის გვიწევს ჩორბილელობას ხორო ბიძო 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 ილია შენ გაღლიტებით სამქვეყნის შვილია ბიძო ბიძო შენთვის ქურები თავსავ ზოგავ დილიდან მიბრძანე და პოლიპებსაც გამოვიგლეჩ სვილიდან.